საქართველო ახლა არის ღრმად ავადმყოფი პარაზიტი ქვეყანა. რატომ? საქართველომ თავის დამოუკიდებლობა ვერ გამოიყენა. ახლა არის ერთი ალიაქოთი რა არის ბარამიძეს კბენენ. მე ეს კბენა ბარამიძეს რო ადანაშაულებენ მანახებს მას შარხანი რო იყო მაუგლიში და იქ იყო ერთი ტურა გიენასავი დაეცევრნენ ამ კაცს. რა თქვა ამ კაცმა? უცხო რა ქართველები არ ხრედნენ რა ომი საერთოდ არსებობს ისეთი რომ არ მოხდეს მსგავსი რაღაცა. ომში მტერი უნდა გაანადგურო ხო და რაც შეიძლება მაქსიმალურად უნდა გაანადგურო. ტყვის აყვანა საერთოდ არა ომის წესები ბატონო ის ოფისში რო დაწერეს და ივან ოოლმა რომ მიიღო მასე არ ხდება ომი. ომში მტერი უნდა განადგურდეს. თქვენ რა გონიათ? თქვენ ახლა მაგას ტურასავით თუ დაესევით და შეჭამთ რა აფხაზები მაგას შეჭამენ რა არიციან აფხაზებმა რომ ქართველები ხრედნენ. ომის დროს სამხედრო დანაშაული აუცილებლად ხდება ორივე მხრიდან, ერთი მხრიდან და მეორე მხრიდან. მხოლოდ ის მხარე რომელიც გაიმარჯვეს მაგი ყველაფერს იქით იმას შესტენის. ასე მოხდა საბჭოთა კავშირის და გერმანიის ომის დროს. ის რასაც რუსები აკეთებდნენ მხოლოდ გერმანელებს შეეტენათ. გერმანელები გახდნენ ფაშისტები და იცით საბჭოთა კავშირმა რატომ მოიგო ომი? იმიტომ რომ აქეთ ამ მხარეს 5-ჯერ მეტი ფაშისტები იყვნენ. კარგით, არაფერი არ ყოფილა. ქართველები ანგლოზები იყვნენ და ომში ყვავილებს ესროდნენ მოწინააღმდეგეს. და ის ვინც ყვავილებს ესროდა, ახლა საფლავში დევს. რატომ? победители не судят. ასე არის ბატონო გამონათქვამი. ეს ყველგან ასეა და ასე იქნება. ახლა საქართველო არის გამოწვევის წინაშე. ქვეყანამ თავისი დამოუკიდებლობა ვერ გამოიყენა და ამ დამოუკიდებლობას საქართველო სავარაუდოდ აუცილებლად დაკარგავს. უკრაინის ომი რომ ჩქარა დამთავრებულიყო და უკრაინა დასმულიყო, საქართველო უკვე რუსეთს აღებული ექნებოდათ. აბა რა გონიათ რატომ იყო რომ რუსები მოდიოდნენ სულ აიტიშნიკებით სინცხალი ნოუთბუქებით საზღვარზე? თქვენ რა გონიათ ესენი მართლა აიტიშნიკები იყვნენ? არა ბატონო, ესენი რუსი სამხედროები იყვნენ, რომელიც მოვიდნენ წინასწარ დაზვერვაზე. უკრაინა რო დაცემულიყო, საქართველო უკვე დანაწევრებული იქნებოდა და იცით რა არის? თუ კი რუსეთი ამ ომს გადაურჩა, საქართველოს აუცილებლად დაიპყრობს და რუსები მეტი არ გაემეორებენ იმ შეცდომას, რომელიც თავიდან თვითონ შექმნეს. ეს რუსებმა შექმნეს საქართველო, თორემ სანამ რუსები შემოვიდოდნენ საქართველოში მე-18 საუკუნეში 200 წლის წინ, 220 წლის წინ, საქართველო ერთიანი არ ყოფილა. საქართველო სულ არ ახსოვდა, როდის იყო ერთიანი. მეგრელებმა ქართული არ იცოდნენ, ქართულებმა მეგრული არ იცოდნენ და ეს რუსებმა გააერთიანეს საქართველო, ეს რუსებმა შექმნეს საქართველო და მესამე კრუგზე რუსები ამას უკვე არ დაუშვებენ. აუცილებლად საქართველოს დაანაწევრებენ. და იცით რას გამოიყენებენ? მეგრელებს მისცემენ მეგრული ენის სტატუსს. ახლა საქართველომაც მისცა აფხაზებს აფხაზური ენის სტატუსი და აფხაზებს სულ ფეხებზე ჰკიდიათ. არ ჯერათ. რატომ არ ჯერათ? ხომ უყურებენ ჩვენს მაგალითს, რა შვება საქართველოს სამეგრელოში. მეგრული ენა საქართველომ გააუფასურა. სინამდვილეში ეს იცით რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, რომ შენ საკუთარ ფეხებში ტყვია თვითონ ისროლო. შვეიცარია სამი სახელმწიფო ენა აქვს. გერმანული, ფრანგული, იტალიური. ხო და რა? მერე შვენიერი სახელმწიფოა. გვერდით არის იტალია, მერე რა იყავით საფრანგეთი იყავით, გერმანია იყავით. გერმანელები ცხოვრობენ, ფრანგებიც, იტალიელებიც, მაგრამ შვეიცარია არის შვეიცარია და ასეთი ქვეყანა უნდა შევქმნათ ჩვენ. ახლა საქართველო უშვებს ყველაზე უფრო სასტიკ დანაშაულს მეგრული ენის ხალხის წინაშე. მეგრული გააუფასურეს და ამოაგდეს. რუსეთი ამას აუცილებლად გამოიყენებს საქართველოს დასაშლელად. შემეჟღაბნა ენა და მებნა. და სანამ დრო არის უნდა გამოფხიზდეს საქართველოს სახელმწიფო და მიაქციოს ყურადღება
ახლა საჭირო არის მეგრული ენის აღიარება. სხვანაირად ეს გამოვა სეპარატიზმი, ეს გამოვა საქართველოს დაშლის მთავარი არგუმენტი. მეგობრებო, გამახსენდა ასეთი რაღაცა, აკაკი წერეთელი. ერთმა უგნურმა თაგუნამ იუკადრისა თაგვობა, ხო და რაო. თაგვი გახდა ღამურა, ჩიტებმა არ მიიღეს და თაგვებმა არ მიიღეს. რატომ დაწერა, თუ იცით, აკაკი წერეთელმა 150 წლის წინ, 140-150 წლის წინ ეს ლექსი, იცით რატომ? მაშინ ქართველები ყველა გარუსების გზაზე იდნენ. ქართველები ყველა სვეტობდნენ და რუსულზე გადავიდნენ. მაშინ რუსული პრესტიჟული იყო და გვარები გადაეკეთეს ციციანოვი, ბარათოვი, შვილები მოაშორეს, ძეები მოაშორეს და რუსულ ყაიდაზე იკეთებდნენ გვარებს. ის კი არა შვილებს აძლევდნენ რუსებს. ნინო ჭავჭავაძე 15 წლის გოგო მიუსვეს 35 წლის იმას რუსს და შეაცდინა იმ კაცმა ეს ბავშვი. და მერე თავი როგორ დაიძრუნეს, ცოლად შესტნეს ეს ბავშვი იმ რუსს. იმაზე მთაწმინდაზე რო არის დამარხული, დაკრძალული, რა ქვია მაგას, გრიბოედოვი. სინამდვილეში გარუსების გზაზე იდგა საქართველო და ყველა სვეტობდა რუსულით. აგერ თერდალეულები რო იყვნენ, ვინ იყვნენ თერდალეულები? პეტერბურგში სასწავლებლად წასული და დაბრუნებული ქართველები. ესენი ყველა გარუსებულები იყვნენ. და ერთმა კაცმა საქართველო გადაარჩინა გარუსებას. ვინ იყო ეს კაცი? გეტყვით, ეს კაცი იყო ნიდაუჩივშის სტუდენტი. სწავლა რო არ ჰქონდა დამთავრებული მასე სტუდენტი, რომელიც წავიდა პეტერბურგში სასწავლებლად და 3 წლის შემდეგ მოიგონა მიზეზი რა არის? კლიმატი არ ვარ გაო. და საიდან იცოდა ამ კაცმა რუსული რომ სასწავლებლადაც წავიდა? ვინ იყო ეს კაცი? ეს იყო ილია ჭავჭავაძე. ილია ჭავჭავაძე, მართალი რო გითხრათ, არც მწერალი არის დიდი რამე და არც პოეტი. მე მაგისი არც ლექსები მომწონს და არც მოთხრობები. მაგრამ ეს კაცი მაინც ერის მამა. როგორც პიროვნება, როგორც მე გავიგე, არც თუ ისე კარგი კაცი ყოფილა. თავის გლეხებს არ უყვარდათ. მე როცა სკოლაში ვსწავლობდი კომაროვში, წაგვიყვანეს საგურამოში და იქ გიდმა გითხრა, არ უყვარდათ გლეხებსაო და მაგიტომ არის იმ გლეხებმა რო გურუმა გლეხებმა თუ ვიღაცეებმა რო ტყვია ესრულეს და მოკლეს. რატომ? წურბელა კაცი ყოფილა. დღეს ხაზარაძე რო არის ბანკირი, ასეთი წურბელა ყოფილა მაგ კაცი და არავის არ უყვარდა, მაგრამ ეს კაცი მაინც გახდა ერის მამა. როგორ? ეს მაგან შენიშნა, რომ გარუსება არ ვარგა. როგორ შენიშნა? ის 3 წელი, რომელიც იქ რუსეთში სწავლობდა და არ ისწავლა, მაინც გამოადგა, მაინც გამოიყენა, მაგრამ ნახა რუსების შეგნიდან და ნახა რომ გარუსება კარგი არაფერი არა და ეს მაგან მოაბრუნა ქართველობა გარუსებიდან გაქართველებისკენ. მაშინ საქართველოს მშობელი გამოუჩნდა, ერის მამა გაჩნდა, ილია ჭავჭავაძე, და მაგან ქართველობა გადაარჩინა გარუსებას. ახლა ჩვენ საქართველო გვეშობა ზუსტად იმას, რომელსაც რუსეთი უშვებოდა თვითონ საქართველოს. ქართველობა ახლა მეგრელების გაქართველებაზე მუშაობს. ცუდი პოზიციაა. თუ მეგრული დაიკარგება, კარგი არაფერი არ იქნება. აგერ აფხაზეთი ხო დავკარგეთ, რატომ? იცით რატომ? ზუსტად ასეთი პოლიტიკა რო იყო. იცით ვინ ცხოვრობდა სოხუმის გარშემო? აფშილები. უკვე დაკარგული ამოვარდნილი ერი. ხევსურები ხო დავკარგეთ, თუშები ხო დავკარგეთ. კიდევ რამდენი ერი არის, რომელიც ჩვენ დავკარგეთ, ქართველი ტომები და ახლა მეგრულის დაკარგვაზე ვართ. რუსეთი ამას აუცილებლად გამოიყენებს. თუ კი რუსეთი ამ ომიდან გამოძვრა, საქართველოს ისევ დაიპყრობს და იცით რა მოხდება? აუცილებლად შუაზე გახლიჩავს საქართველოს, იქნება აღმოსავლეთ და დასავლეთ საქართველო. აი შევარნაძე მისი ელჩინის დროს რო უნდა და გამსახურდია და შევარნაძისთვის გაყოფა. სამეგრელო შენი იყოს, აღმოსავლეთი შენი იყოსო და შევარნაძე მაშინ არ დათანხმდა. და რუსები თქვენ გონიათ დაგვიპყრობს და ისევ ერთ საქართველოს გაგვაჩერებს? უკვე ერთ საქართველოს არ გაგვაჩერებს. მეგრელებს აუცილებლად ცალკე გაუშვებს და აი დღევანდელ პოლიტიკას მეგრული ენის ამოგდებისას გამოიყენებს ერთიანი ქვეყნის საწინააღმდეგოდ. ამიტომ საჭიროა დროზე გამოფხიზლდეს ქართული სახელმწიფო
და მიხედოს მეგრული ენის სტატუსს, მიხედოს მეგრულ ენას, აუცილებელია მეგრული ენის გადარჩენა, რატომ სხვანაირად ეს არის ნაღმი, რომელიც აუცილებლად აფეთქდება და აფეთქდება მაშინ, როდესაც უკვე გვიანი იქნება. მოვუწოდებ ქართულ სახელმწიფოს, ქართველობას ხმა მოიღეთ, გადაარჩინეთ მეგრული ენა, სხვანაირად ეს ნაღმი აუცილებლად აფეთქდება და ეს უნიათო საქართველო აუცილებლად დაიშლება და იცით რა მოხდება? არავის არ დაენანება, რატომ? ისე როგორც ახლა საქართველო ცხოვრობს, ასე მტერიც აცხოვრებს, ასე მტერიც მოუვლის. საქართველომ დამოუკიდებლობა ვერ მოიპოვა. ელემენტარული ფაქტი. სასურსათო დამოუკიდებლობა არის დღეს საქართველო დამოუკიდებელი ქვეყანა, ქვეყანა რომელსაც თავი ვერ გამოუკვებავს. რატო ვერ გამოუკვებავს? იმიტომ რომ ვერ გამოუკვებავს 80% საკვებისა საზღვარგარეთიდან შემოდის. აქედან ემიგრანტები აგზავნიან ფულს, იქიდან კიდევ ისევ გარეთ მიდის მეორე მხრიდან ეს ფული. საქართველოს დამოუკიდებლობა სასურსათო ვერ მოუპოვებია. კიდევ ერთი პრობლემა. გარდა სასურსათო დამოუკიდებლობისა, საქართველოს კიდევ აქვს ფინანსური დამოუკიდებლობა აღსადგენი. დღეს ქართული ფული, რომელსაც საქართველო თვითონ ბეჭდავს და თვითონ აწარმოებს, რატომღაც უფრო ძვირი ღირს, ვიდრე საზღვარგარეთული ფული, შემოტანილი ფული. ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს, რომ საქართველოს არ აქვს ფინანსური დამოუკიდებლობა და სასურსათო დამოუკიდებლობა, ხო და კიდევ ნაღმი, რომელიც აუცილებლად აფეთქდება. მეგრული და სვანური ენების გადარჩენის ნაღმი. ეს ნაღმი აუცილებლად აფეთქდება და იქნება ქვეყნის დამანგრეველი. ამიტომ მოვუწოდებ ყველას დაალაიქოთ ეს ვიდეო, გაავრცელოთ და ყველამ დამიძახეთ სეპარატისტიო. მადლობა.